გამარჯობა მეგობრებო, მე მერაბი ვარ და ვაგრძელებთ პროგრამირების ვიდეო გაკვეთილებს. ესე იგი დღეს აგიხსნით საკმაოდ პრაქტიკაში საკმაოდ გამომდგარ და კარგ ფიჩერს, რომელიც გულისხმობს პირობის ერთ ხაზზე დაწერას. ესე იგი ეს რა არის? ჩვენ ხომ ვიცით if პირობებს რომ წერთ დაპროგრამირების დროს და if შემდეგ მოდის ბლოკი then ანუ if პირობის შესრულების შემდეგ სადაც შევიდეს შემდეგ else გვაქვს if პირობა თუ არ შესრულდა რომელ ბლოკში შევიდეს სტეკებში. ახლა ამ if პირობის ერთ ხაზზე დაწერას გასწავლით, რაც საკმაოდ გამომდგარია, ასე ვთქვათ და პრაქტიკაში ძალიან ლამაზად იკითხება და იწერება კიდევაც. აი რომ შეხედავ და მოგეწონება ეგეთი ვარიანტი. ესე იგი გავაკეთოთ JavaScript ფაილი და მოდი გავაკეთოთ დავწეროთ ახლა კონსტანტური ცვლადი x უდრის 10 მაგალითად და კონსტანტა y უდრის მოდი 20 უდრიდეს და შემდეგ ცვლადი გამოვაცხადოთ z, ლეთით უკვე რადგან z უნდა შევცვალოთ და იყოს 30. და ახლა ტრადიციული პირობა განვიხილოთ. მოდი ახლა ეს ახლა ვწერთ if x ტოლია 10-ის მაშინ შევიდეს then ბლოკში, ანუ ამ სტეკში. სადაც ახლა ვიმყოფებით და რაღაც დაწეროს თქვათ x დაბეჭდოს და ეს ვინც არიცით console log-ში ორი არგუმენტი რატომ აქვს ახლა გაკეთებული ორი პარამეტრით. პირველი პარამეტრით წერთ tags ეგრეთ წოდებულს რა, ანუ რას ლოგავთ რომ გამოვარჩიოთ. და else მოდი აქ დავწეროთ if stack if ბლოკი უბრალოდ if ბლოკი და ვეჭდავთ x და else დავწეროთ. else-ის შემთხვევაშიც console-ში დავლოგოთ მოდი y დავლოგოთ else block და y დავლოგოთ. აქ დავწეროთ y ბოდიში აქ ცუდად დამიწერია ფიგურული ფრჩხილები მასივის ფიგურული ფრჩხილები დავწერე. კარგით, მოდი ახლა ეს შევამოწმოთ კონსოლში, გავუშვათ და node app.js და მივიღეთ if ბლოკი დავბეჭდეთ. ანუ იმიტომ რომ if პირობა შესრულდა, რო არ შესრულდეს, მაგალითად შევა else ბლოკში, კი ბატონო. ანუ if-ებს ხომ ვწერთ ასე რა. და ეხლა ნახეთ როგორ კარგად და ლამაზად იწერება კიდევ ეს if-ი, ანუ პირობა რა, ასე ვთქვათ. პირდაპირ იწერება ეხლა ესე x უდრის 3 უდრისი მონაცემთა ტიპის მიხედვით შემოწმებას გულისხმობს, ეგ დარწმუნებული ვარ გეცოდინებათ. ესე იგი წერთ პირდაპირ პირობას ეგრევე, ანუ if-ის გარეშე. შემდეგ კითხვის ნიშანს უსმევთ და კითხვის ნიშნის შემდეგ მოდის then ბლოკი, აი ეს ნაწილი. მოდი ავიღოთ ეს ნაწილი ასე და აქ დავწეროთ ოღონდ one line then ასე დავწეროთ. ანუ one line-ის პირობაში რომ ვართ, ეგ ავღნიშნოთ. ესე იგი, თუ x-ი 10 უდრის, კითხვის ნიშნის შემდეგ უკვე then ბლოკი მოდის, მაშინ რა გააკეთოს და შემდეგ else-ი თუ არა და ორი წერტილით მოდის უკვე else პირობა. და აქაც console log-ი გავაკეთოთ და ჩავწეროთ one line, აქ line-ის ნაცვლად კი დამიწერია, ბოდიშით. one line else. და one line else-ში დავბეჭდოთ y. ესე იგი რა მოხდა? აი ამ ერთ ხაზზე, მე-14 ხაზზე დავწერეთ რაც წერია აი აქ. if და else. და მოდი ახლა შევამოწმოთ. აგერ პირველი line-ი რაც დაგვიბეჭდა კონსოლში, ეს არის პირველი if-ის შედეგი და მეორე one line then რომ წერია, ანუ then-ში შევიდა.
და შესრულდა პირობა და მაქედან გამომდინარე დაბეჭდა ეს აქ რო იგივე გავაკეთოთ როგორც ზემოთ რომ არ შევასრულოთ ეს პირობა შევიდა one line else-ში. ახლა ეს ხომ გასაგებია, როდესაც მოქმედება გვაქვს გასაკეთებელი ისეთი, საიდანაც რეზულტატს არ ველოდებით, რაღაც void ამბავს რო ვაკეთებთ, void პირობა რო გვაქვს ესეთი, ამ შემთხვევაში ასე ვწერთ. თუმცა თუ გვინდა რომ დავაბრუნოთ პასუხი, აი მაგალითად z უდრიდეს პირობით შესრულებულ რაღაც მნიშვნელობას და მოდი ესე გავაკეთოთ. z უდრის x თუ ტოლია 10-ის, ანუ აქ უკვე პირობას ვწერ. ოღონდ ამ პირობაში ახლა მნიშვნელობას დავაბრუნებთ და z-ს მიენიჭება. then მაშინ დააბრუნოს 101. არა, მოდი 111 დააბრუნოს. განსხვავებული ციფრი იყოს. else, ანუ 2 წერტილი არის else, დააბრუნოს 222. ნახეთ რა ლამაზად მარტივად და პატარა მოცულობით დაიწერა, წასაკითხათაც საკმაოდ ლამაზია და დასაწერათაც საკმაოდ კომფორტულია. მოდი ახლა უпростოდ აქ ახლა ჩვენ გვინდა z-ის დაბეჭდა. და აქ დავწეროთ result. z result-ი და შიგნით იყოს z-ი. კარგი, მიდიება node. Run forest. Z result 111. ანუ აი ეს 111 მიიღო, რადგან x-ი 10-ის ტოლია. და აქაც თუ დავარღვიეთ ახლა პირობა, უნდა ორიანები მიენიჭოს. არის დასრულდა ოცნება. დარწმუნებული ვარ, ვინც არ იცოდით გამოგადგებათ, საკმაოდ პრაქტიკაში საკმაოდ რეალიზებადი და გამოყენებადი ფიჩერია online პირობა და დარწმუნებული ვარ გამოგადგებათ მოკლედ. One-line-ზე ასევე შესაძლებელია კიდევ რამოდენიმე რაღაცების წერა და ამას ცოტა მოგვიანებით გაგიზიარებთ ფუნქციები და ასეთი რაღაცები მასივებთან მუშაობა მაგალითად. დიდი მადლობა რომ უყურეთ ჩემს ვიდეოს. გამოიწერეთ ჩემი არხი და ლაიქით ვიდეო, რათა მომეცეს სტიმული იმისა, რომ უფრო მაგარი ვიდეოები ჩავწერო. წარმატებებს გისურვებთ, დარწმუნებული ვარ ძალიან წარმატებულები და მაგარი პროგრამისტები იქნებით.